გამარჯობა ჩემო ძვირფასებო, მოდით დავარანკინგოთ სნექები და მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო უნდა იყოს, ამიტომ მოდით აბა ვნახოთ. ვის გიყვართ პოპკორნი, კინო და კოკა-კოლა? პირადად მე, ამიტომ მოდით მესამეზე. Chocolate anytime vibe. Any type, უფრო სწორედ მე მგონი, ხო? შოკოლადის ყველა ტიპი არ მიყვარს, ყველა სახეობა მიყვარს, მარტო მუქი, ამიტომ მოდი მეხუთეზე. Instant noodles, midnight snack. ღამის ჭამა. მიყვარს. გამოგიტყდებით fruit salad. აუ, ეს მიყვარს თუ მიყვარს, ოღონდ მართლა პირველზე აუცილებლად. Left towels from your friend's house. წახვიდე და ჭამო შენს მეგობრის სახლში. მეოთხეზე. ჩიფსები. ისე რა მიყვარს ჩიფსები. აი პეჩოები უფრო ძალიან მიყვარს, მაგრამ უკვე ზემოთ ადგილი აღარ არის. ვერ ვიტყვი, რომ ძალიან დიდი მოყვარული ვარ ტკბილეულის, ამიტომ მოდი მეცხრეზე. აუ, ეს ხო ძალიან, მოკლედ, არაფერი, ანუ ჰაერი, როცა ფული არა გაქვო. ჰაერი, როცა ფული არა გაქვს, ეგ არ გვინდა ნამდვილად. და ნაყინი, აი ეს შავდედრი მინდა თუ შეიძლება. ჩამოსასხმელი ნაყინი როგორ მიყვარს. ბევრი ლაიქები და კომენტარები და რა თქმა უნდა 500 ლაიქი და მეორე ნაწილი აუცილებლად დროებით.